Kodā Madgani Vinski Čartulijām projekti, Čartulijā trūk, čo ir tad vāk, tev tam pirms, am projekts. Es čo, nu, 30 sūtārītā, es arī gārts tam indaro, kodās kondi. Imitaro, es filmi, ko unikālūr, imitāro, filmi arī gīdēbā, arts gāpī dūlā, es arī šeisāt ir izprincipsi āgēbūlī, kodās jums tāvāri, es arī zūrum, čo ir nāvi klīt, ჩვენი სკოლების მართმადიდებლურ ვიდეოთეკას, რომელიც ადრე არ არსებობდა, ვთავრებთ ნახოთ, აი პირველი ფილმები გააქვთ უკვე, ახლა მეორეები შემოვიდა, შემდეგ მესამეები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ახლა ისეთი დრო მოვიდა, ჩემ კარგი მოგესმით ალბათ. პირველი სექტემბრიდან უკვე სავადებლო გახდება ყველგან ინგლისური ენა, სავადებლო გახდება კომპიუტერი, ყველას თავის გზაზე გაუმარჯოს, მეტმა ხელი მომართოს, ყველა ენა სოციალურში თუ კი არსებობს. Magram, ჩვენ ვხრე, უნდა ვეცადოთ, რომ ბავშვს ქართული არ დაავიწყდეს. Ჩვენ გვაქვს ღვთაებრივი, იაკობ გოგებაშვილის ღვთაებრივი დედაენა და არც იმით დაშავდება რამე, რომ ჩვენ ამით შემოვეშველოთ ჩვენ ბავშვებს ციგნიერება თუ არ უნდათ, თუ ტექნიკა წინწავიდა და ტექნოლოგიები, მაშინ დაე ვიდეოში და DVD-ის მეშვეობით გაითავისონ ის, რაც ხდება. არ არსებობს თანამედროვე ვითარებაში ამაზე უფრო ეფექტური საშუალება, მე მინდა გითხრათ, აბსოლუტურად ყველა მოსწავლის ასაკობრივი თავისებურებების გათვალისწინებით, მათთან ურთიერთობის თვალსაზრისით. და მეორეც, ეხლა ძალიან ბევრი მოსაზრებები არსებობს, ის გადაარჩენს საქართველოს, ეს გადაარჩენს, მაგრამ მე ისევ პატრიარქთან მივალ და მას დავესესხები ამაში, რომ რომ არა ეკლესია, რა იქნებოდა საქართველო, ან იქნებოდა საერთოდ თუ არა. ერთადერთი ადგილია ეკლესია, სადაც ყველა ქართველი ერთიანდება და მეორეც, ხა ქართლის დედა გავიხსენოთ, ილია ჭავჭავაძის დედის დანიშნულებაზე როა საუბარი, ამაზე დიდი დუღაბი და ამაზე დიდი საშუალება ახალგაზრდების აღზრდის დამერწმუნებით ალბათ არ არსებობს. ჩვენ მშობლიურ ფესვებს უნდა ველგეთ დარაჯად დამეთანხმებით, რა ეს იყო გატარებული ჩვენ წინა ფილმში, ეს არის ამ მეორე ფილმში, ეს იქნება შემდეგ ფილმებშიც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ჩვენი უწმიდესის, რომელიც დღენიადაგს ზრუნავს ჩვენი შვილებისთვის, მომავალი თაობისთვის და დღენიადაგ ლოცულობს, სწორედ მისი ლოცვა-კურთხევით, უშუალო ლოცვა-კურთხევით გაკეთებული პროექტი. ეგეთქვით საქართველოში რა მდგომარეობა და თელავის რაიონში რა მდგომარეობაა, მინდა იცოდეთ ყველა, და სამანდასაფარი არაფერი არ გვაქვს. თელავი კახეთის რაიონებში მეორე ადგილზეა, ორჯაანი უსრებს, ცნობილი კიშბობა, მაგრამ კაი გაგებით, რა თქმა უნდა, სიყვარულს. ეთქვით ახლა, გურჯაანი არის მე-11 ადგილზე, შემოწირულობას არ მინდა ახლა დავასახელო, სხვისი რა არის, მაგრამ თელავისას გეთქვით, თელავი 21 ადგილზეა. მართალია შემოწირულობაზეა პროექტი, წუწუნით არ გამიგოთ, რა მე თვითონ ფიზიკელი კაცი ვარ და არ მჩოლია ეს, ღმერთსაურთ მინდობილები და ისე გამოდის სიტუაცია, რომ უფალო ყოველთვის გვეხმარება, თავისთავად ცხადია. მინდა უბრალოდ დაგანახოთ, რა მხელა მნიშვნელობა აქვს გაჭირობის ჟამს გაღებულ თითოეულ თეთრს. როდესაც საუბარია იმაზე, რომ ეკლესიასთან ბავშვი როგორ მივიყვანოთ, რასაკვირველია, თუ ბავშვი არ მივიდა ეკლესიასთან და ის არ გახდა მორწმუნე, როგორც წმინდა მამები ამბობენ, განათლება ეკლესიის გარეშე, რწმენის გარეშე, ეს არისო სიმნელე და პირიქით რწმენა განათლების გარეშე, ეს არის ფანატიზმი. ამ სიყვარულით ის ეხმარება ვთქვათ, ალენჯიხის რაიონში პალური სკოლაა ესეთი, იმათ ეხლა ის რო ჩარიცხავს აქეთ რომელიმე სკოლა და ასე შემდეგ. ანუ მე მინდა გითხრათ, რომ რაზეც ოცნებობდა ყველა ჯორის მტერი, რომ ოღონდ ქართველებს ერთი პირი არ მიცა და არ გაერთიანა, აი ზუსტად მანდავართ ამ პროექტით. თორე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ვთქვათ საჭიროების შემთხვევაში შეგვიძლია ამის კომერციალიზაციაც ამ პროექტის და რეალურად შეგვიძლია ამის გაკეთებაც, მაგრამ არ გავაკეთეთ სრულიად შეგნებულად და ამით უფრო ეს უფრო გვემატება, რადგან თქვენ რომ მოგასმენათ, მე თითოეულ დირექტორთან საუბარი მაქვს ხოლმე, თქვენ თითქმის ყველა თქვენთაგანთან ვარ მე ნასაუბრები და რომ მოგასმენათ, რა ხდება ხოლმე ზოგიერთი მათგანისა და ეს პირადი საუბარია და როგორი განცდაა, როგორი ცრემლიანი ხმებია, როგორი ტკივილია და როგორი სიყვარული იგრძნობა ამაში, ეს გვაძლევს ძალას ზუსტად, რომ ესე გავაკეთოთ. უპირველეს ყოვლისა მადლობა მინდა მოუხადო ყველას, ვინც ამ პროექტში შესაძლებელი არის მიიღო მონაწილეობა. ჩვენთან
Operativulat, pirvelebi vicipnen da gamoixmeovnen, ka es ubralot ikve moqda martis tvashi shasha, iqo ipalto skola Nodar Berdzenishvili, gvardzandeba ak. Galaxar, etma men mashin dagireket kidet saikhlats prezentatsiyetvis. Araushe chem kargoda, iqo Telavis meore skola Natela Kanashvili, romelmats aseve operativulat kho. Marchino mere daach kho. Ekhla dasnovlot gixtit madlobas titol kentagats. Telavis meokse skola Levan Pelashvili. Dis kho. Telavis meshido skola Lela Bushelashvili. Galaxar, etma. Kho, tan raminak kho, tik shesatiri khteba kholme. Tu an scola era mitutebuli an directoris vinaoba, kho, me faktivurat gaurkveloebashi var, imtor ro elementarot madlobis moqdis sashvelova tsarmos. Kide kai tkventan kavshiri mkonda da vitkharit pironeba romelmats es moakherkha. Egeb sabanko operatsiis gakhvortselebisas vtkhovot da chilebshi bankis tanamshrolobis, eg sheila chilebshi maits miatserinot khome saidan aris ro chven gavrobot situatsiashi. Dino Javakhishvilis Telavis meroe skolas ar aris. Gadaecit tu sheileba chemi didi madloba. Kurdgadauri skola dali moblava. Gaikhert. Didi madloba. Pitserit samakhobe. Ais ikhla ar gagibkhil samzakhilis nishans ro davsakhobe direktoris imastan kargi kargi adamia. Vinda itsode da umetesoba samzakhilis nishani gidi vinda gitkhe. Nu galbatoni Natela Ergeuidze. Didi madloba იმ სიყვარულისთვის და სიტყვისთვის და ამაზე თქვენს მე პრეზენტაციის კადრები მე აკატრულული გვაქვს ჩვენ საიტზე. საიტის მისამართი ყველა დისკებს რომ დაგერიგებთ არის აქ და იქ შეგიძლიათ ნახოთ გალბატონი ნატელას გამოსვლა რა უმახენად გამოვიდა და ეს მინა ყოფილა ნატელაში იქ ვეღარ გაჭაჭანდებაო სხვა ჩვენი ერის მტერიო მისი შემხედვა. ინო შოშიაშვილი კონდოლის სკოლა დიდი მადლობა. Ხოდაშენი სკოლა, ქვემო ხოდაშენი ციელა მესავლიშვილი, ძალიან დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის. ლაფანყურის სკოლა, დავი იარაჯული. არის, ხო? კიდევ ერთხელ მინდა ბოდიში მოგიხადოთ იმისთვის, რომ აი წუწუნებით გამოვიდა რა გვიჭი სატოვი არ გვაქვს, არ აუშავს ყველაფერს ეშველება, მაგრამ მე უბრალოდ მინდა რომ როგორ გულწრფელი თუ ზლობითაც დავიწყოთ, ესპერო ისეთივე გულწრფელობით აგიხსნათ რა ხდება ჩვენთან. ხოდა თუ არა დაუფალი კიდევა გამო გუშინ საბერძნეთიდან დარეკა ვიღაც ადამიანი სრულიად უცნობა გაერო ჩვენი სტუდიის შესახებ და გვითხრა რომ საჭ შეიძლება უბრალოდ მცირედი მაგრამ რაღაცა შემოგწირო ქართულმა ემიგრანტმა. აი ესეთი რაღაცები როცა ძალიან გაგუჭირდება მას შემდეგ მოერგო უფალი მერწმუნე ზუსტად ასევე გადმოგხედავ თქვენს ამ სიყვარულში და ასეთი მიდგომით და ამიტომ ასევე გობჯობია. თუ ვინმეს ვერ მოგეფერეთ ან გული დაგწყვეტთ მინდა იცოდეთ რომ ნაო გოწრფელოთ რა აი ღვთის წინაშე მიყვარხართ. და ნეტა იმდენი შევაძლებინო შეგვაძლებინო სულფალმა რომ აქეთ დაგეხმაროთ და მოგესიყვარულოთ ყველას როგორი ნახოთ რა ვიცი ეგაც მაგაში სულფალია ალბათ ეხლა ამერიკიდან გამოგვიგზავნეს მოწვევა და თვითონ ისინი გაფინანსებენ ჩვენი ტაძარი ამერიკაში ნიუ-იორკის გახსნა არის და იქ უნდა ჩავიდეთ გადაღებაზე ერთი კვირით ორი კვირით ალბათ დიდი დელეგაცია მინდა საპატრიარქო და იქ ჩავალ გადაიღოთ ჩამოვალ დავმონტაჟოთ გავაგზავნოთ და მეხუთე ფილმი იქნება უკვე კურთხევა ესეთია ემიგრანტებზე, ქართველ ემიგრანტებზე, რო იცოდეთ. ეს მეოთხე მო განწყობის თეორია იყო და გავი ოჯახი ერ არის, ვიღაცას იქ ნათესავი არ ყავდეს ასული რაღაცა და რითაც შეგვეძლება ამით მოვაფერებით.